Grigol Robakidzis sakhlobis universitetis jurnalistikis fakultetis studentebs shekhoda sofilis meorneobis ministri Shava Pipia shekhoda kitkva pasukhis rejimshi zarimarta aghnishpul shekhodaze sofilis meorneobis sferoshi arsebul problemebsa da samomavlo dasakhul gegmebze isaubres. Samtsukharot ver mitvit tsina polobaze kontakte ushualot tsavdoul საუბარი იყო იმაზე იმ მრთულებზე რაც არის საქართველოს სოფლის მეურნეობის საქართველოს სოფლის მეურნეობაში იმაზე თუ რა გაკეთდა ბოლო ერთ განმავლობაში და ასევე მომავალ გეგმებზე. კითხვა პასუხის რეჟიმს წარიმართა შეხვედრა, მინისტრმა უპასუხა სტუდენტების ყველა შეკითხვას ამომწურავა და ჩემი აზრით შეხვედრა იყო საინტერესო და შედეგიანი. ხუთი გარდაცვლილი პაკისტანში ამერიკული უპილოტო საფრენი აპარატების შეტევის შედეგად იერიშის მიზანი თალიბანის ბაზა იყო.